საკვებისა და წყლის გარეშე დარჩენილი 4 მეზღვაური ფოთის პორტში დაკავებული ბელიზის დროშის ქვეშ მცურავი გემის უკრაინელი ეკიპაჟის წევრები გემის დატოვებას არ აპირებენ. გემი ფოთის პორტში ნოემბერში ზღვაში მავნე ნივთიერებების ჩაღვრის გამო დააჯარიმეს. გემთმფლობელმა კომპანიამ თანხის გადახდა ვერ შეძლო და გემის საკუთრებაში საქართველოს საზღვაო ადმინისტრაციას გადასცა. ბელიზის დროშის ქვეშ მცურავი მშრალტვით მზიდი როქსოლანა ერთი, რომელმაც საქართველოში ფქვილი შემოიტანა, ქართულმა მხარემ ზღვის დაბინძურების ფაქტზე დააკავა. ნავსადგომთან დგომისას გემიდან ზღვაში ჰიდრავლიკური ზეთის შემცველი წყალი ჩაიღვარა, რაც საქართველოს ადმინისტრაციული კოდექსით დასჯადია. გემთმფლობელმა კომპანიამ ჯარიმის გადახდა ვერ მოახერხა, ამიტომაც Med Global Group-მა გემის მფლობელობაზე უარი განაცხადა. პორტში შესვლის შემდეგ გემიდან ბორტს მიღმა მცირე რაოდენობის ზეთი ჩაიხვარა. ამისთვის დაგვაჯარიმეს და აი უკვე მეოთხე თვეა აქ ვდგავართ. კომპანიას ჯარიმა უნდა გადაიხადა და არ გადაიხადა. ამ დრომდე იწელება პროცესი. ჯერ არ ვიცით რა ბედი გვეწევა. ხომალდი უკვე დატოვა ეკიპაჟის 7 წევრმა, დანარჩენი 4 კი ამ დრომდე ბორტზე რჩება. 4 თვის განმავლობაში მეზღვაურები მინიმალური საკვებით, გათბობისა და ელექტროენერგიის გარეშე ცხოვრობდნენ. როქსოლანა 1-ის ბორტზე მყოფ უკრაინელ მეზღვაურებს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ დღეს სურსათი, წყალი და პირველადი დახმარებისთვის აუცილებელი საჭირო მედიკამენტები გადასცა. ჩვენი მიზანი ყოველთვის არის, რომ მეზღვაურებს დახმარება გაუწიოთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს უშუალო დავალებით ჩვენ მოახდინეთ გარკვეულწილად პროდუქტების, სასმელი წყლის, მედიკამენტების შეძენა საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხარჯებით, ჩამოვედით, მოვინახულოთ ეკიპაჟი. ჩვენ რეგულარულად მათთან კონტაქტი გვაქვს, ჩვენი წარმომადგენლობა ქალაქ ფოთში, ფოთის პორტის კაპიტნის სამსახური ყოველდღე ნახულობს მათ და თუ კი რაიმე რაღაც საყოფაცხოვრებო პრობლემები აქვს, ყველანაირად ვცდილობთ დავეხმაროთ. გემთმფლობელი კომპანიის 22 ნოემბრის წერილის თანახმად ხომალდის სრული საკრედიტო ვალდებულებით ქართული მხარის საკუთრებაში გადმოვიდა. ქართული მხარე ხომალდის გაყიდვას, აღებული თანხით კი მეზღვაურთა სახელფასო დავალიანებებისა და ადმინისტრაციული ჯარიმის დაფარვას გეგმავს. ნოემბრის შემდეგ აქ არც თუ ისე ტკბილად ვცხოვრობთ. ზამთარი საკმაოდ ცივი იყო. გვეძინა კაიუტებში, სადაც ტემპერატურა -2-3 გრადუსი იყო. გემთმფლობელი კვებისთვის მიზერულ თანხას გვირიცხავდა. შესაბამისად კვება ცუდი ჰქონდა. გვეხმარობდა ქართული მხარე, მათ შორის მეზღვაურთა პროკავშირები, რისთვისაც ამ კეთილ ხალხს მინდა მადლობა გადაუხადო. საკვები, რომელიც დღეს მოგვიტანეს, ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. მადლობა ქართულ ხალხს იმისათვის, რომ გაჭირვებაში მარტო არ დაგტოვეს. ღმერთის სიკეთით გადაგიხდით. საქართველოში ფქვილი ჩამოვიტანეთ და პორტში დავცალეთ. შემდეგ მოხდა გემიდან ზღვაში ზეთის შაღვრა. გემი ამის გამო დააკავეს. გემთმფლობელი დაკვირდა ხელფასის გადახდას და სამშობლოში დაბრუნებას. თუმცა ეს ასე არ მოხდა. ნოემბრის შემდეგ ვზივართ და შედეგს ველოდებით. მივედით იქამდე, რომ საჭმელი და წყალი გაგვითავდა. ქართული მხარე გემის აუქციონზე გატანას აპირებს. იმედი გვაქვს ჩვენს კუთვნილ ხელფასებს ავიღებთ და ბოლოს და ბოლოს სახლებში დავბრუნდებით. რა ბედი ეწევა როქსოლანა 1-ის ბორტზე დარჩენილ 4 მეზღვაურს ეს ხომალდის გაყიდვის შემდეგ გაირკვევა. მანამდე მეზღვაურები გემის დატოვებას არ აპირებენ. ქართული მხარე კი მათი საკვებითა და სხვა საჭირო ნივთებით დახმარებას პერიოდულად გეგმავს.